Cristian Democrate bise scolonii tebis bazarzi ahali monopolist tebis gamocine svara odobenda pasohs finanța ministr Stovena Mișesahe parlament ce trezgam artul pres conferențiaze sa parlamento fracția Cristian Democrate bise amși domare Gheorghe Ahredian Maganețhade. Mizigan martebit Cristian Democrate bise motromișe legat moherhtarom sihari bise hvar smihma programe și popi ojahe bise mostavle bise tu sahem scoanelui biu paso daric de bădeis harge piugeti dan dai pareba. Tunce deputate hasus om strom sahem scoanelui bise garda mostavle bise tu sauțile beriac alamir veuli centada zarim bevris Cristian Democrate bizgan scade bidga ugebari da xelo nuri mizize bid sabe jose ugaram deni mekvira ca cere bulia isa koneli rat sa utile belia masavle bistuis. Ugaram deni me kuira asuliat ga ugebari da xelo nura cekmili mizize bid sabe jose ca cere bulia asobi tonat urti da sore desist urti ero melit sa jiruari masavle bistuis sa scolo procesis masam zadeblat da sa scolo inventar cheheba. Cristian Democrate მოძრაობა აქვს ძალიან სერიოზული ეჭვი იმასთან დაკავშირებით, რომ ხელისუფლება, როგორც ეს მას ტრადიციულად ჩვევია ხოლმე, ამზადებს ახალ მონოპოლის და მას შემდეგ, რაც აი ამ სფეროში დასაქმებული უამრავი მცირე მეწარმე უბრალოდ ვეღარ გაუძლებს ამ ფინანსურ და ხელოვნურად შექმნილი პრობლემებისაგან წარმოშობილ წნეხს, უბრალოდ გაკოტრდება, მას შემდეგ მთელი ეს ბიზნესი გადავა ამ ახალი მონოპოლისტის ხელში, რომელიც უკვე სრულიად თავისუფლად იგზნობს ბაზარზე თავს, მას აღარ ეყოლება არც კონკურენტი და შესაბამისად 50 თეთრიანი კალმის ხუთლარად გაყიდვისთვისაც მას არავინ პასუხს არ მოთხოვს. ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობა მიიჩნევს, რომ ეს არის ხელოვნურად შექმნილი პრობლემა ხელისუფლების მხრიდან, რაც სასწრაფოდ მოსაგვარებელია, სასწრაფოდ გადასაწყვეტია და ითხოვს ფინანსთა სამინისტროსაგან სასწრაფოდ მოხდეს ახსნა განმარტება ამ საკითხებთან დაკავშირებით და სწორედ ამისათვის სამინისტროს ხელმძღვანელობას იბარებს ფრაქციის ხდომაზე. Laboristului partia cuvântul moștăvistui să hamzganelui bisupăsot gădatcem asit xavsrugor stres gamert opres conferenția zepăta jiblatem gândet xade amut xovnas laboriste biuca ramdeni metzeli aghene bentzelski Mihail Saakashvili masaket xithavi seburat gândet xude da zignebi arcevit moștăvletam xolo dertnatil stauriga jiblatiz gamert abitisini naționaluri moțrau bis activiste bisule bian ojachist evrebiarian amestam pata jiblatem tras laboriste bis idevertia axali inițiativi ce să xebisaupe. Laboristului partia წლების მანძილზე ებრძვის იმისათვის, რომ ბავშვებს უფასოდ დაურიგდეთ სკოლაში წიგნები, რაც სააკაშვილმა თავისებურად გაიგო და წელს მხოლოდ ნაწილს მიეცემა სახელმძღვანელოები უფასოდ, რომელთა შორის უმრავლესობას წარმოადგენენ ნაცმოძრაობის გამყალბებელი აქტივისტები. ჩვენ კიდევ ერთხელ მოვითხოვთ, ყველა ბავშვ წიგნები დაურიგდეს უფასოდ, გარდა მდიდრებისა და ხელისუფლების წარმომადგენლების შვილებისა, ისევე როგორც მოვითხოვთ, სკოლებში, საჯარო სკოლებში, მეორადი სახელმძღვანელოების ბიბლიოთეკების ამოქმედებას მათი შემდგომი გამოყენების მიზნით. Ca socialura dautzoli, mozavla e bistus gankotun li sahem zvanelo e biscole bistus gadecemis procesi da aici cotic nebi pirela dimereti sa amigrelusa da saneti sa gero skole bistus igzavne be sahem zvanelo e bist transport și četvirtuiz proceski sa kartolus ganatele bise da mecnire bis ministri spirveli moat gile koka se pertela zec da aici ro. Mozavla e bizigne bskole bši sa vizdac ga bandu mi ilheben cel spirvela tgahta še se trebeli ola socialura dautzol ma mozavla e pirveli klasi den metormete klasi s četvirt sahem cipozgan sa skolo sahem zvanelo e bi usasked vod mi igos ristuise sahem cipom rva milioni lari gamoko. Momovalchi saxemtsvaneloebi skolis bibliotekebs darcheba, ratas shemdgomshi misi gamoqeneba sva sotsialura dautsolma bavshobma chetslon. Tsels pirlat sakartvelos saskolo istoriashi saxemtsvaneloebi daurigdeba natsulat kholodan kholod pirvel klaselebisa daurigdeba qvela sotsialura dautsol mosstavles romelis sakartvelosh sheris esar daakhloebit 55000 mosstavle es aris prezidentis initsiativa. Da, vimeure პირველად ტარდება და ეს პროცესი გაგრძელდება მომავალშიც მრავალი წლის განმავლობაში, სანამ ერთი სოციალურად დაუცველი ადამიანი მაინც იქნება საქართველოს ტერიტორიაზე. Განათლების მინისტრი დიმიტრი შაშკინი საგანმანათლებლო პროგრამის ასწავლე და ისწავლე საქართველოსთან ერთად ფარგლებში ჩამოსულ უცხოელ პედაგოგთა მორიგ ჯგუფს შეხვდა და მათთან ერთად პროგრამის განხორციელებასთან დაკავშირებულ დეტალებზე ისაუბრა. შეხვედრაზე დიმიტრი შაშკინმა კიდევ ერთხელ აღნიშნა პროექტის მნიშვნელობა და უცხოელ პედაგოგებს მიზნის განხორციელებაში წარმატებები უსურვა. უცხოელ პედაგოგთა პირველი ნაკადი საქართველოში 30 ივლისს ჩამოვიდა ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ბრიტანეთიდან და ევროპის სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოსული პედაგოგები ტრეინინგების შემდეგ საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში გადანაწილდებიან. Dar cartul მოსწავლებს ინგლისურ ენაში ასწავლიან. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რადგან თქვენ ყველა დარწმუნდება იმაში, ფრენს და მთელი საქართველოს საზოგადოება დარწმუნდება იმაში ძალიან მალე. Რამდენად გაიზრდება ინგლისური ენის
შესწავლის დონე ჩვენ სკოლებში და ინგლისური ენა არის ზუსტად ის მექანიზმი, ის გასაღები, რომელიც გახსნის ძალიან ბევრ კარებს ბავშვებისთვის ინფორმაციის მიღების დროს. ასწავლე და ისწავლე საქართველოსთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია. ჩვენ ქართველებმა და ამერიკელებმა ერთმანეთის კულტურაზე და ტრადიციებზე მეტი უნდა გავიგოთ. ქართულ-ამერიკული ურთიერთობების გაღმავება მნიშვნელოვანი და საჭიროა. მე აქ იმისთვის ვარ, რომ ქართველებს საფუძვლიანად შევასწავლო ინგლისური ენა, რადგან ინგლისური ენა საერთაშორისო ენაა. საჯელახსულების პრობაციისა და იურიდიული დახმარების საკითხთა სამინისტროში ხათუნა კალმახელიძისა და საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის ჯონ ბასის შეხვედრა გაიმართა. მინისტრმა ელჩის უწყებაში მიმდინარე რეფორმებთან ერთად სამომავლო გეგმებიც გააცნო და თანამშრომლობისთვის მადლობა გადაუხადა. შეხვედრაზე ხათუნა კალმახელიძემ და ჯონ ბასიმ სხვა მნიშვნელოვან საკითხებთან ერთად პრობაციის რეფორმის ხელშეწყობის მიზნით მომზადებული ერთობლივი პროექტებიც განიხილეს. ამერიკის შეერთებული შტატების ელჩთან შეხვედრაზე ხაზი გაესვა ჩვენ სამინისტროსა და საელჩოს შორის მჭიდრო თანამშრომლობას. ჩვენ მოგვეცა საშუალება გვესაუბრა იმ რეფორმების შესახებ, რაც მიმდინარეობს სამინისტროში საჯელახსულების და პრობაციის კუთხით. ჩვენ ასევე ვისაუბრეთ იურიდიული დახმარების წარმატებულ საქმიანობის შესახებ. ჩვენ ასევე ვისაუბრეთ იმ აუცილებელი ნაბიჯების შესახებ, რომელიც კიდევ უფრო მეტად დახვეწავს სამინისტროს საქმიანობას და გახდის ჩვენ საქმიანობას უფრო ეფექტურს. ბატონმა ჯონ ბასმა გამოთქვა თავისი მხარდაჭერა და მინდა გითხრათ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერა იქნება ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი და ინსტრუმენტალური ფაქტორი საიმისოთ, რომ უზრუნველყოთ, რომ მომავალში მივახციოთ კიდევ უფრო მეტ ხელშესახებ რეზულტატს. მოხარული ვარ, რომ საჯელახსრულების სამინისტროში მიმყოფები. ჩვენ მინისტრმა მოგვაწოდა ინფორმაცია სამინისტროში მიმდინარე რეფორმების შესახებ. ასევე ვისაუბრეთ კონკრეტული პროგრამების შესახებ, რომელთა განხორციელებით ჩვენ საჯელახსრულების სამინისტროს ვეხმარებით. ჩვენ შევთავაზეთ პროექტი, რომელიც ვადამდელ გათავისუფლებას ითვალისწინებს, რაც ხელს შეუწყობს ციხეების გადატვირთულობის მოხდას. გარევაჭრობის დაშვების მოთხოვნით თბილისის მერიასთან საპროტესტო აქციები გრძელდება. დღეს გამართულ აქციაზე კონსერვატიული პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა ლაშა ჩხარტიშვილმა განაცხადა, რომ 10000 ხელმოწერით მიმართავენ თბილისის საკრებულოს, რათა საკრებულომ გარევაჭრობის საკითხის დარეგულირებასთან დაკავშირებით მათი ინიციატივა განიხილოს. გარდა გარევაჭრობის საკითხისა, თბილისის მერიისგან დემილების საკითხის გადაწყვეტაში დახმარებასაც მოითხოვენ. გერძოდ მერიის ბალანსზე არსებული ობიექტების ნუსხას. შეგახსენებთ, დემილები თბილისის მასშტაბით ალტერნატიული საცხოვრებელი ფართი დაკმაყოფილებას, გარემოვაჭრობები კი გარევაჭრობის დაშვებას მოითხოვენ. გრძელდება საპროტესტო აქციები დაგლების და გარემოვაჭრების. დღეს იმართება ეს აქცია ქართლის მერიასთან, არა მარტო იმიტომ, რომ უგულავთ დაგლების და გარემოვაჭრების და პირობა გატეხა და იმის მაგალითად, რომ საცხოვრებელი ფართი მიეცა დაგლებისთვის, ისინი გაყარა თბილისიდან, ხოლო გარემოვაჭრები გააძევა ქალაქის ქუჩებიდან იმის მაგიერ, რომ მოეწეს იგივე გარემოვაჭრობა, არამედ იმიტომაც, რომ უგულავ არის დამნაშავე საქართველოს კანონების დარღვევაში. კერძოდ, მან არ შეასრულა 2006 წლის აქტის მოთხოვნები, რომელიც საკრებულო მას დაავალა შეესრულებინა მოთხოვნა, რომელიც მდგომარეობდა გარევაჭრობის წესების დარეგულირებაში. შევაზრდეთ ორ კვირას იგი უგულავას, რათა ეს აქტი საბოლოოდ მიიღოს. თუ არ იქნება მიღებული აქტი, შეტანილი იქნება სარჩელი სასამართლოში. მოთხოვნები არის იგივე დარჩენილი. ეს არის, რომ შეწყდეს დევნილთა დევნა და მიეცეს ქალაქის ნებისმიერ გარეობაში მათ ჭერი. და მეორე, გარემოვაჭრეებს ან მიეცეს სამუშაო ადგილები, ან და მანამდე სამუშაო ადგილების გამოყოფამდე უფლება მიეცეს მოწესრიგებული დაკანონებული გარევაჭრობის და ქალაქ თბილისში. ჩვენი მოთხოვნები აშვილოს სახლიდან გამოძევებულების, დევნილების, გარემოვაჭრების. 18 წელია ქუჩაში ვართ. დღემდე არ იქნა ჩვენი არ დევნილების დაკანონება, არც გარევაჭრობის მოწესრიგება. და ვითხოვთ გარევაჭრობას, როგორც ვიყავით ისე, მაგრამ ელემენტარული ცოტა გადასახადით. ვითხოვთ გარევაჭრობას ნორმალურ ფარგლებში. სადაც პატარა მიფარებულია, ლამაზა და აკოხთა და არც სახელმწიფოს დააზარალებს, არც ქუჩას დაანაგვიანებს. და მოვითხოვთ ამას გარევაჭრობის, რომ ჩვენ ლუკმა პური ვიშოვოთ.